17 ოქტომბერი 2022 წელი. Ომის დაწყებიდან 236 დღეს დილით კიევის მცხოვრებლები კვლავ საჰაერო განგაშის და აფეთქების ხმამ გააღვიძა. Ukrainis ხელისუფლების ინფორმაციით კიევში 4 აფეთქება მოხდა. Მოქალაქეები ამ დრომდე თავშესაფრებში რჩებიან. Მეხანძრეები კი, რომელთაც ახლა კადრში ხედავთ, დილიდან ნანგრევებში ადამიანებს ეძებენ იმ იმედით, რომ გადაარჩენენ. Ამავე იმედით არიან ადგილზე მობილიზებული ექიმებიც. Ეგრეთ წოდებული კამიკაძე დრონები საცხოვრებელ სახლს მოხვდა, რის შედეგადაც დაიღუპა 3. ნანგრევებში კი კორპუსის ათეულობით მცხოვრები მოხვდა. მათგან 18-ის გადარჩენა მეხანძრე მაშველებმა შეძლეს, 3 კლინიკაშია გადაყვანილი. ნანგრევებში ამ დრომდე რჩება სულ მცირე 2 ადამიანი. Ukrainis armiis informatsiit rusma samkhedroebma egret tsodebuli kamikadze dronebit sheuties Kievs samkhretidan. Saraketo sazenito kvedanaqopebma da aviatsiam 9 upiloto safreni aparati gaanadkures. Kholo sakhmeleto zalebis haer satsinaagmdego tavdatsvis sistemam sumtsire 2 egret tsodebuli kamikadze droni chamoagdo. Дронები, რომლითაც ბოლო დროს რუსეთი უკრაინას ესხმის თავს, სავარაუდოდ ირანშია წარმოებული. ოფიციალურ თეირანში ამ ინფორმაციას უარყოფენ და ამბობენ, რომ მოსკოვს შეიარაღებას არ აწვდიან. თუმცა რუსეთში ამ ამბავს არც ადასტურებენ და არც უარყოფენ. Kievis meris Vitali Klitschkos tkmit, dedakhalakis tsentrshi Shevchenkos rayonshi apetkebebis shedegat dazianda randomime satskhovrebeli korpusi. Tsetskhli tsaekida ara satskhovrebel shenobebsats. Ukrainis ოფიციალური პირები უკვე მერვეთვე ამბობენ, რომ მათ მეტი თავდაცვის სისტემა სჭირდებათ. Ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში კიევის ცენტრში დაბომბვის ხმა იშვიათად ისმოდა, რადგან რუსეთის ჯარებმა დედაქალაქის აღება ვერც 3 დღეში და ვერც მომავალი თვეების განმავლობაში ვერ შეძლეს. Დღეს კიევის მოსახლეობა იხსენებს, როგორ დაფრინავდნენ კიევში დილის კაშკაშად ცაზე ეგრეთ წოდებული თვითმკვლელი დრონები, როგორ ამცნობდა მოქალაქეებს აფეთქებების მოახლოებას საჰაერო განგაშის ხმა და როგორ ესროდნენ უკრაინელები დრონებს. ამ დროს კი მოქალაქეები უკვე კარგად ნაცნობი გზით თავშესაფრებისკენ მიიჩქაროდნენ.